მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ლალიანთიძის საკვირაო სკოლაში. ეს არის პოდკასტი ლალისთან ყავაზე და როგორც ხედავთ, დღეს ჩემი სტუმარი არის ძალიან საინტერესო ადამიანი, ჩემი კოლეგა და დარწმუნებული ვარ, რომ იმდენად საყვარელი პიროვნება, რომ ვინც დაინახავდა, ეხლა თვალები გაგიბრწყდებოდათ, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ ადამიანს სხვანაირად შეხვდეთ. ირაკლი გორგილაძე. ირაკლი არის ბათუმის უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, იურიდიულ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის ხარისხის სამსახურის წარმომადგენელი. ძალიან ბევრი საკითხი არის ისეთი, რაც შეიძლება დღეს მე და ირაკლიმ ვისაუბროთ, მართალია საბოლოო და ბოლოად გადაწყვეტილებებს ვერაფერზე ვერ მივიღებთ, მაგრამ მინდა რომ იმ პრობლემებზე ვილაპარაკო, რაც ვიცი რომ ყველას აწუხებს. ეს არის ზოგადად ხარისხის პრობლემა, განათლების ხარისხის პრობლემა ქვეყანაში, როგორც საუნივერსიტეტო, ისე სასკოლო სწავლების დროს და ასევე ის დისბალანსი და განსხვავება, შეიძლება ვთქვათ, რომ აცდენა სასკოლო პროგრამასა და საუნივერსიტეტო პროგრამას შორის და გვინდა რომ მოკლედ ამ საკითხებზე ვისაუბროთ, დამერწმუნებით რომ ძალიან აქტუალური საკითხია. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა გადამეტებული შეფასებისთვის ჩემულალი და მიხარია რომ პირველად მოვხვდებ საინტერესო სივრცეში. ხო, ეს სივრცე იმისთვის არის შექმნილი, რომ სკოლა რასაც ვერ აძლევს ბავშვებს, რაღაცით შეიძლება, რომ რაღაცა დამატებითი გაკეთდეს ისეთი, რაც დაეხმარება იმაში, რომ პიროვნებად ჩამოყალიბდნენ, ინტერესები გაუჩნდნენ, ინტელექტუალური ინტერესები გაუჩნდნენ და ეს იყო ჩვენი მიზანი თავიდანვე და მგონია, რომ ვართვევთ თავს. მე ვფიქრობ, რომ მთავარი პრობლემა, რაც თქვათ, ეხლა სასკოლო საზოგადოებას ზოგადად სკოლას აქვს, ეს არის არაფორმალური განათლების ელემენტები. სისტემა შეიცვალა, თითქოს სკოლა შეიცვალა, გვაქვს რაღაც ახალი სკოლის მოდელი, მაგრამ რეალურ მოთხოვნებს ის რაც დღეს გვაქვს, ის არ პასუხობს. იმიტომ რომ ნახე არსებობს რაღაც ესეთი ფრაზაც, რომელიც თანამედროვე ეხალდელ ახალგაზრდობას ესადაგება ხშირად ამბობენ ხოლმე Google-ის თაობას. ეს საზოგადოება არათუ ვთქვათ ეხანდელი ახალგაზრდები, არათუ ვთქვათ სწავლობენ ამ ინფორმაციულ ტექნოლოგიებს. ისინი დაიბადნენ ამ ეპოქაში. შესაბამისად ეს ჩვენ ვისწავლეთ ხო და ისინი ახლა დაიბადნენ, გაიზარდნენ ამ ეპოქაში და შესაბამისად აუცილებელიცაა რომ ვთქვათ მიყვეს განათლება მათ, ხომ აი მოერგოს აი მოთხოვნებს, რაც ვთქვათ დღეს არსებობს და სამწუხაროდ სკოლა ვერ ქმნის იმ გარემოს ან ვერ ქმნის იმ კომფორტს, რომ ვთქვათ ეს ბავშვები რომლებიც კიდევ ერთხელ ვიძახი, Google-ის თაობას მიეკუთვნებიან, ხო? სხვა არის საერთოდ. რომ აი შესაბამისი, ვთქვათ, განათლება მიიღოს სკოლაში, ეს ყველა საფეხურზე ჩანს, შესავალ ნაწილშიც კარგად აღნიშნე, ის სხვაობა, ან ეგრეთ წოდებული ჩავარდნები, ხო? სად არის ეს ჩავარდნა სკოლასა და უნივერსიტეტს შორის. აი პრობლემა სწორედ აქ არის, რომ აი ვთქვათ, რამდენად ახერხებს სკოლა უპასუხოს აი ამ გამოწვევებს. სკოლამ რომ უპასუხოს, ვთქვათ, აი ამ გამოწვევებს თვითონ თუ ამზად სასკოლო საზოგადოება იმისთვის. პრობლემა ბევრია. მაშინ მეორე ვარიანტი იყო არის, რომ მაშინ უნივერსიტეტმა უნდა გააკეთოს შემთხვევრივი ნაბიჯი, ხო? და თუ როცა ვხედავთ, რომ სკოლა ასე ვერ ახერხებს, თქვათ, იმ დონეზე მოიყვანოს, თქვათ, მოსწავლე, რომ საუნივერსიტეტო ცხოვრებისთვის მზად იყოს, მაშინ უნივერსიტეტმა უნდა დაწიოს თამასა. ამ დროს ისედაც დაბლა გვაქვს დაწეული, ხო? და ეს უკვე ძალიან გაართულებს პროფესიონალის ჩამოყალიბებას და აი ესე მოჯადოებულ წრეში ვექცევით. ეს სხვა ტიპის პრობლემებს სწორედ აქ ვაწყდებით, რომ აი ვთქვათ უნივერსიტეტის სადამდე უნდა დავიდეს, ანუ თამასა ეგრეთ წოდებული, ხო, სადამდე უნდა დაწიოს, ან სკოლამ ვთქვათ რა ტიპის კურსდამთავრებული უნდა გამოუშვას. ნახეთ ძალიან მარტივია. ჩვენ ხშირად ვიმეორებთ აი ბოლო პერიოდში დარგობრივი კომპეტენციები, ხო? თქვათ და ვამბობთ, რომ ზოგადი საშუალო განათლება უნდა იძლეოდეს ზოგად განათლებას ყველა სფეროში. პრობლემა აი აქაა, სწორედ აქცენტი სწორედ აქ უნდა დაისვას. ანუ ძირითადი მარკერი სწორედ აქ უნდა გავაკეთოთ, რომ აი რა აიგულისხმება ამაში. იმიტომ რომ პრობლემები გვაქვს. არათუ საშუალო დონეზე შენ ჩემი კოლეგა ხარ, შენაც მუშაობ ახალგაზრდებთან და იცი რომ სამწუხაროდ აუდიტორია მეტწილად, ეხლა მე არ ვამბობ რომ ეს სული 100%, ხომ? აუდიტორია მეტწილად ვერ პასუხობს აი გამოწვევებს, რაც დღეს თქვა საზოგადოებაში დგას.
ახალგაზრდა არ რეაგირებს, ვერ რეაგირებს, არასწორად რეაგირებს. ეს პრობლემაა. პრობლემას იდენტიფიცირება ჭირდება და როცა ვიწყებთ იდენტიფიცირებას, სად მივდივართ? გათლებასთან. ხო, მაგრამ ეხლა ნახე რა ხდება, როდესაც ამ ტიპის პრობლემას ვაწყდები, ყოველთვის მაქვს რაღაცა სხვა ტიპის დამოკიდებულება ამ ბავშვებთან, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს სტუდენტები არიან პროდუქტი, ხო? ჩვენი მოსწავლეები არის პროდუქტი. ანუ როდესაც ეს პროდუქტი არ მოგწონს, ანუ ის რაც შენ თვითონ თავად შექმენი, მაშინ ზარგეში უნდა ჩაიხედო. ანუ რაღაცას არ ვაკეთებ ჩვენ თავად სწორად, იმიტომ რომ როდესაც რაღაც მოთხოვნებს უყენებს სტუდენტს, ხო? აი თუნდაც ძალიან ესეთი მოტივირებული და მონდომებული ბავშვები აი იმდენად ვერ გაგების დონესაც ცდება ხანდახან რომ უჭირთ იმისი გააზრება თუ რას მოითხოვენ მისგან ხო ანუ რა მოთხოვნები გვაქვს და ეს არის იმისი შედეგი, რასაც ვაკეთებთ სკოლაში და როგორ ფიქრობ, ეხლა შენ მხოლოდ ის არ ახარ, ხო? ჩვენ მოწყვეტილები არა ვართ სკოლას, კი ვართ, თქვათ უნივერსიტეტის პროფესორები, მაგრამ უნივერსიტეტშიც სკოლასთანაც გვაქვს, ხო, შეხება ან როგორც მშობელს, ან როგორც სპეციფიკურად ხშირად გვაქვს გასვლითი შეხვედრები, ხო, სკოლაში და ეს კომუნიკაცია არ დაგვიკარგავს არასდროს. აი რა პრობლემას ხედავს სკოლაში ისეც, რომ აი აქამდე ვერ მოვედით, რომ ვერ შევძელით რომ რაღაცა დონეზე დაუახლოვდეს თანამედროვე სტანდარტებს, თანამედროვე მოთხოვნებს ამ სკოლის მოცემულობა. რა ჯადო აქვს ამ სკოლას ასეთი გაკეთებული? მე ვფიქრობ, რომ იცით რა, აი ბოლო პერიოდში ნახე აქტიურად ხო საუბრობენ რეფორმებზე ზოგადად, ხო? რეფორმა ამ საფეხურზე, იმ საფეხურზე. სკოლას რეფორმა მე ვთვლი რომ არ შეხება. იმ მარტივი მიზეზის გამო ხა ნახე ძალიან კარგად თქვი რომ მართალია ვთქვა მე სკოლაში არ ვმუშაობ, დღეს არ ვმუშაობ, მაგრამ იყო პერიოდი როცა ვმუშაობდი. მაგრამ მე მყავს შვილები, რომლებიც სკოლაში არის. პრობლემა იდენტიფიცირება სად დაიწყო თქვა აი ამ პრობლემის. ნუ გახსოვთ ეს პანდემიის პერიოდი იყო და შესაბამისად ძირითადად ტარდებოდა ონლაინ გაკვეთილების მაშინ მქონდა პირველად საშუალება მესმინა მასწავლებლებისთვის, რომლებიც თქვა მშობლელზე მუშაობდნენ. არ ვიცი შეიძლება ძალიან ცდილობდნენ, მაგრამ დეტალი რაც გამოეპარა. პირველი კლასი იყო ბავშვი სკოლაში და ხატვის გაკვეთილი ელემენტარული. მეორე პრობლემაც არის, ამაზე მე ცოტა მოგვიანებით დავილაპარაკებ. ხატვის გაკვეთილზე, მეორე, მესამე, მეოთხე ხატვის გაკვეთილზე მასწავლებელმა ის რაღაც მოიტანა დოქი თუ რაღაც ტილოზე დადგა დოქი და აი ხლა ეს უნდა გადახატოს ბავშვმა. ნახეთ, ბუნებრივია, აი აქ უკვე მე ცოტა დავიძაბე, იმიტომ რომ ეს ზუსტად ვიცი, რომ ზოგიერთი ბავშვი, ვთქვათ, პატარაობიდან, ჩვილობიდან, როცა იწყებს რაღაც ხატვას, ეს მოტორიკა განვითარებული აქვს, ისინი ახერხებენ, მაგრამ ჩემ შვილს ხატვა არ უყვარდა და სხვა რაღაცებით იყო დაკავებული, აწყობა, ვთქვათ, დაშლა, რაღაც ეს მომენტები. ხატვის ნაწილი, ხატვა მისი არ იყო. იმ წუთშივე მივხვდი, რომ ახლა გაჩნდებოდა პრობლემა. ისეც გაჩნდა, აი პრობლემა, ანუ ვერ მოატარა ხაზი, ნუ ვერ გააკეთა ის რაც გასაკეთებელი იყო. მე დავინტერესდი აი სტანდარტი სასკოლო როცა არის სასწავლო გეგმა. ვთქვათ, რას ითვალისწინებს, ანუ რა შედეგებზე უნდა გადიოდეს, ვთქვათ, ხატვის გაკვეთილით, ხო? აღმოჩნდა, რომ ხატვის გაკვეთილზე შეძენილი უნარებით მოსწავლე უნდა ახერხებდეს კლაკნილი ხაზის გავლებას, წყვეტილი ხაზის გავლებას, რაღაც ზიგზაგისებური ხაზების გავლებას, ანუ ელემენტარული უნარები, რაც ეხმარება ქართულშიც, ანუ მოტორიკის განვითარებაში. ერთ სიტყვით, სასწავლო გეგმა, როგორც ჩანს, რაღაც დონეზე ნაფიქრი არის, ვიღაცამ რო ჩაწერა, რომ თქვათ, გაკვეთილის შემდეგ ის უნდა ახერხებდეს ზიგზაგის, კლაკნილის და ასე შემდეგ, მაგრამ კლასამდე ის არ მივიდა. კლასში მივიდა დოქი, უკვე დასახატად. ხომ ეს ნახეთ პრობლემას გაკვეთილს. დიახ, აი პრობლემა აი აქ გაჩნდა უკვე, როცა მივხვდი რომ ვთქვათ, სასწავლო გეგმას არ მიყვება ის. არ მიყვება და ეხლა შედეგი ვთქვათ, რა გვაქვს. შედეგი არ დადგა. ანუ რა თქმა უნდა ვერ დადგებოდა. ბავშვი დაიძრგუნა და კარგა საკუთარი თავის ყველანაირით, ხო, ჩვეულებრივად. შეძულდა ხატვის გაკვეთილი, გახედვა არ უნდა და არის დრამები. აი პრობლემა, სასწავლო გეგმას თუ კი დავაკვირდებით, ხომ, იქ ვთქვათ, შედეგები ძალიან კარგად ზოგიერთ შემთხვევაში ხა ყველა საბუნების მეტყველოზე მაქვს მე კიდე ცალკე ვთქვათ სათქმელი. ძალიან კარგად აქვს, ანუ ხატვის გაკვეთილი, როგორც მე გავიგე.
იდეაში. არა სასკოლო საზოგადოების ნაწილმა, მაგრამ მშობელმა. ხატვის გაკვეთილი უნდა ეხმარებოდეს ბავშვს, თქვათ, ქართული დამწერლობისთვის რაღაც წერის დასწავლაში, ხო? იმიტომ რომ მოტორიკის განვითარებაში. მასწავლებელი, ხატვის მასწავლებელი ამას გაკვეთილზე არ აკეთებს. დოქსახატებს, ხო რაღაც. მოიტანა რაღაც და ძალიან კარგი იყო. ნუ შთაბეჭდილების მოხდენა უნდა და მშობელზე როგორ ჩანს, მაგრამ ახლა მიზანი და შედეგი, თქვათ, აი სწავლის შედეგი. აი რამდენად იცნობს მასწავლებელი სკოლაში, თქვათ, სწავლის შედეგებს. შენ ძალიან კარგად თქვი, რომ წაკითხulis გააზრებაო. წაკითხulis გააზრება ამ მიმართულებით ძალიან ბევრი გაქვს ჩემო კარგო ნამუშევარი და კარგად იცი, მეტწილად დამოკიდებულია ტრანსფერულ უნარებზეც, ხო? აი თქვა ისწავლა, გაიაზრა და შესაბამისად. აი ტრანსფერული უნარები, ხო? აბსოლუტურად მაგასაკში, პატარა საკში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ლექსიკური ერთეულების გააზრება. სიტყვებს სხვანაირად იგებენ. აი ეხლა მივედით სწორედ მაგ პრობლემასთან, როცა თქვათ რამდენი მასწავლებელი აქცევს ყურადღებას აი ტრანსფერული უნარების განვითარებას. და თქვა ტექსტი რაღაცა ხო და დასწავლა ამ ტექსტის, ხო? გასაგებია ბავშვმა ტექსტი უნდა ისწავლოს. მაგრამ დარგობრივი კომპეტენციისთვის თქვა, რამდენად მნიშვნელოვანია ტექსტი და მე უფრო მეტის დაწყებით კლასებში ტრანსფერული უნარები, რაც ბავშვს უნდა განუვითარდეს, ხო? რამდენად გადის თქვა ტრანსფერულ უნარებზე, ამას აღარავინ არ ზომავს იქ. ანუ ტრანსფერული უნარი, რომელიც უნდა განვითარდეს სკოლაში და უნდა განვითარდეს დაწყებით საფეხურზე, აბსოლუტურად გამოიწვია. საერთოდ რამე ზომავენ სკოლაში? ეს მეორე პრობლემა, სწავლის შედეგი, რომელიც არ იზომება. მე ვერ წავაწყდი, ვერცად ვეძებ ამდენი ხანია, ნახე ამერიკელების მიერ გაკეთებული და ეს პიზას კვლევები არის კიდე და ის ამერიკელების კვლევა რამდენიმე წლის უკან იყო, საერთოდ კატასტროფული შედეგი აჩვენა, აღმოჩნდა, რომ საქართველოში მე-7 კლასის ზემოთ საერთოდ ყოლად დადიან ბავშვების სკოლაში სწავლება არ ხდება. ანუ მე-7 კლასის ჩათვლით იღებენ განათლებას და მე აღარ. და ის განათლებაც კიდე ერთხელ ამბობ, ჩვენ ხომ გვაქვს ორი ტიპის, ნახე, ყოველთვის ვამბობდი და ყველა ეტაპზე გავიმეორებ ამასაც, რომ სკოლაში საგაკვეთილო პროცესისთვის ისევ მნიშვნელოვანია დარგობრივი, თქვათ, მათემატიკა მათემატიკისთვის და მათემატიკა ტრანსფერული უნარებისთვის. ინტეგრაცია არ ხდება. არ ხდება, საერთოდ საგაკვეთილო პროცესი თითქოს და კიდევ ერთხელ ვამბობ, მივიღეთ რაღაც ახალი სკოლის მოდელი, დოკუმენტი, მაგრამ მასწავლებელი არ შეიცვალა. გახსოვს ეგრეთ წოდებული რაღაც გიჟური მარათონი მასწავლებლების ცალკეულ ტრენინგებზე დადიოდნენ რაღაც მოძრაობდნენ. არც ერთი ეს ტრენინგი მე ვთვლი პროდუქტიული მათთვის არ იყო. მე მაქვს ინტეგრირებული სწავლება. ის ახალი სკოლის მოდელი, რასაც ითხოვს, იმას რეალურად მე ვაკეთებ საკვირაო სკოლაში. მაგრამ ამას ჭირდება ძალიან დიდი შრომა და ძალიან დიდი გადააზრება და ზოგადი ცოდნა და თანამშრომლობა მასწავლებლების. დღეს მე ვთვლი, რომ მე არ შემხვედრია თითქმის მასწავლებელი რაღაც გამონაკლისების გარდა, რომელმაც გაიგო, რას ნიშნავს ახალი სკოლის მოდელი. გაგების დონეზე ტრენერებსაც შევხვდი. ზოგიერთი ტრენერიც ვერ ხვდებოდა რა სატრენინგებდა და ძალიან ისე ვიყავი თვითონ იდეა მომწონდა, იმიტომ რომ მე თვითონ ვაკეთებ ამას, მაგრამ ძალიან შრომატევადია, ძალიან დიდ რესურსს ითხოვს, მატერიალურს, ინტელექტუალურს, იმას ტექნოლოგიების ცოდნას, ტექნოლოგიების გამოყენებას, რაღაც მიზანის და შედეგის ძალიან კარგად დათვლას და წინასწარ გათვლას, ექსპერიმენტებს მოითხოვს. აი რამდენჯერ მგონია, რომ იდეალურად დაგეგმილია, გაკვეთილი რაღაცა ძალიან ყველა დეტალი გათვალისწინებული რაღაცა ბავშვებთან რომ მიდიხარ, მე იცვლება და რომ მგონია, რომ რა მაგარი ის არის და სასწრაფოდ გადაგვიხედია ჩემი კონსულტანტები ვიწყავს ერთად, რომ სასწრაფოდ შესაძლებელი იყო რაღაცა, იმიტომ რომ ვერ მოხდა ბავშვების თვალებში ნაპერწკლების ანთება, ანუ ვერ მოვახერხეთ ის, რომ რაღაცა ძალიან დაგვეინტერესებინა და ეს იმდენად ცოცხალი პროცესია, ჯერ მარტო ერთი მასწავლებელი ვერ გააკეთებს. მოდი რა ასე ვთქვათ, ერთი მკლისკენ, ერთი ცხრისკენ, ხო? გეთანხმები მე აბსოლუტურად. ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის დღეს მასწავლებლების მუშაობის პროცესში, რაც ობიექტურად აქვს მასწავლებლებს, ეს არის რაოდენობა მოსწავლეების და არ ქონა მატერიალურ-ტექნიკური ბაზის, რაც მასწავლებელს სჭირდება. ვერ გააკეთებს ვერაფერს 30 ბავშვი შიშველი ხელებით, თანამედროვე ბავშვი, რომელიც სხვა მოთხოვნები აქვს, რომელიც მუდმივად სვავს კითხვას, იცი რა ეს მე რატო
უნდა ვისწავლო ეს მე რაში მჭირდება და ზუსტად ამით უნდა დაიწყო ნებისმიერი საკითხის მიწოდება, რომ ბავშვმა გაიაზროს რაში ჭირდება, ხო? და განსაკუთრებით პატარები მით უმეტეს სვამენ მათ კითხვას, უფრო სვამენ მათ კითხვას, რომ რაში მჭირდება და როცა ბავშვი ამ კითხვას სვავს, მე მგონია, რომ არასწორად მაგ გაკვეთილი დაგეგმილი. აბსოლუტურად გეთანხმები კი. ეგაა და მეც მინდოდა ეს არ გამომსვლოდა ახლა თითქოს და მხოლოდ კრიტიკით ვარ დაკავებული, არა, იმიტომ რომ არსებობს თქვა სხვა პრობლემებს, იგი თქვა რაოდენობა კლასში. იგი თქვა სასწავლო რესურსი, რომელსაც თვითონ ქმნის და არსებობს თქვა საგნები, სადაც სასწავლო რესურსი არსებითია. მე წეგან ვთქვი რომ მაგალითად ბუნებისმეტყველება თქო, ხო? იგი ბუნებისმეტყველებისაგან აბსოლუტური უმრავლესობა მოსწავლეებისთვის, ბავშვებისთვის ეს პატარა კლასებია. ეს არის რაღაც, რა ვიცი, ტანჯვა. იმიტომ რომ თუ ვთქვათ, ეს ვიზუალიზაცია არ მოახდინებ, ვთქვათ, იმისა, რაზეც საუბრობ, ეს არის რაღაც დასაზეპირებელი ტექსტი და მაშინ პედაგოგი უნდა მიხვდეს, რომ ეს არ უნდა იყოს, ვთქვათ, წიგნები რას გავს? ხო, ეს ცალკეა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მასწავლებელმა უნდა შეცვლო. შენ ახერხებ? ხო? აუცილებელია, იმიტომ რომ ნუ წიგნი, ეს ვთქვათ, წიგნის პრობლემა, ცალკე პრობლემა გვაქვს და არ ვიცი, ამას თუ ამ ქვეყანაში ოდეს რამე ეშველება, მაგრამ არსებობს თქვათ რიგი სხვა პრობლემებისა, რომელიც არსებითად ზემოქმედებს. ეხლა მე არ მინდა ვთქვა ცალსახად, რომ იმ ადამიანების ბრალია, ვინც თქვათ განათლებაში მუშაობს. ოღონდ ერთი რამე არის ნამდვილად მათი ბრალი, რომ ამას არ ლაპარაკობენ ხვალ. დიახ, ეგაა და კიდე რა. აი მაგალითად საინტერესო დეტალია არის რა. სკოლაში დღეს ისე როგორც ჩვენ პერიოდში, ჩვენს ეპოქაში, ნახე რა არ შეიცვალა და რას ვაპროტესტებდი და გავაპროტესტებ სულ. მასწავლებელი არის ფრიადოსანის მასწავლებელი. ანუ მასწავლებლის მოსწავლე არის ფრიადოსანი. მეტწილად. ეხლა არ ამგონი აქ მე ვინმე ვთქვათ შემომედაოს, იმიტომ რომ მეტწილად ასია. არა და გვაქვს ცალკეული შემთხვევები, ხო, როცა დაბალი აკადემიური მოსწრების ეხლა 260-ს აღარ არის სისტემა, ამიტომ დაბალი აკადემიური მოსწრების მოსწავლე უფრო საინტერესოა. რაღაცით ხომ რაღაც თავისებურია და ის უფრო საინტერესო, უფრო მეტი ყურადღება მის აქციებს, ხო? გამოწვევა ჩემთვის, რა იმასთან რომ შედეგზე გავალეგა საქმე. არავინ არ სვამს კითხვას, რატომ არ სწავლობს? თუ ის თქვათ რაღაც გარკვეული უნარები მას აქვს და არ სწავლობს, რატო არ სწავლობს? აი მასწავლებელი, რომელიც ამას იკვლევს. სამსახურების სკოლებში, რომელიც ამ პრობლემას იკვლევენ. აქვს სავსებით შესაძლებელი რაღაც პროტესტი იყოს, ხო? მასში. ის მოზარდია. კითხვა მაქვს, აქვს მას მასწავლებელს ის კომპეტენცია, რომ ეს შეამჩნიოს, შეაფასოს და იმუშაოს. ჩვენთან ყოველთვის ფრიადოსანია ორიენტირი. არა და ცხოვრება ჩვენებს რომ ცოტა სხვაგვარადაც ასაკ. განსაკუთრებით დაწყებით კლასებში მასწავლებლები ფაქტობრივად რაღაც ინსტრუქციების მიცემით არიან დაკავებული, მშობლებს დავალებებს უგზავნიან, ნუ გასაგებია რა, გაკვეთილზე ვერ ახერხებენ 30 ბავშვთან შედეგებზე გასვლას და რა გააკეთონ, ახლა რაღაცა ხო გააკეთონ, ხო უნდა გააკეთონ ბავშვთან და მშობლებს უგზავნიან, აი რაღაცა მქონია შემთხვევა პირველ კლასელის დავალებების მარტო ჩამონათვალი ერთ თაბახნახევარი იყო რომ ჩამოვწერენ. მაგრამ ახლა ნახე როგორი ეს არის. გამოდის მერე მშობელი იწულებულია რომ ან თვითონ იმუშაოს, ან რეპეტიტორები აიყვანოს და ვითო რეპეტიტორებს ებრძოდნენ ეროვნული გამოცდებისთვის ჩვენი ხელისუფლება და აღმოჩნდა რომ დაწყებითი სკოლის ბავშვებიც გარეკეს უკვე რეპეტიტორებთან. ისეთი სისტემა რომ ბავშვები მასობრივად ვერცალ წერა-კითხვის პრობლემა დგას ძალიან მნიშვნელოვნად. და ერთი ისა მაქვს ახლა ამ ეთერსაც გამოვიყენებ და ალბათ მე უფრო ისე ცალსახამო თხოვნით დავდო უნდა ჩემ სოციალურ ქსელებში თხოვნა რომ მინდა მასწავლებელი რომელიც როდონაიას წიგნით ასწავლის წერა-კითხვას და მაინტერესებს როგორ გადის შედეგზე და საერთოდ რას აკეთებს ასეთ მასწავლებას მინდა რომ თვალებში ჩავხედო და ვესაუბრო ჩემთან აი ამ ფორმატში და ქონია ეგ ბედნიერება რომ როდონაიეთი გაიარა შენმა შვილმა? არა, როდონაიეთი არ გაუვლია. უბრალოდ ეხლა ნახე ორი დეტალი იყო, რომელზეც ასე მინდა ჩემი თქვა დამატებითი კომენტარით გავაკეთო. აი ნახეთ, დაწყებითების მასწავლებლებიო. წარსულის გამოცდილება აი ასე იყო დალაგებული. დაწყებითებზე, როგორც წესი, ეს იყო სხვა სამყარო, მაღალი კლასის მასწავლებელი სხვა სამყარო იყო.
ხო? და მე ვთვლი, რომ აი დაწყებითი საფეხურზე უნდა ასწავლიდნენ აი high class-ის, მაღალი კლასის მასწავლებლები. ანუ იქ უფრო მეტი კრიტერიუმი უნდა იყოს შესარჩევი. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ იქ გაცილებით მეტი სამუშაოა, ვიდრე თქვათ მაღალ კლასებში, ხო? ურთულესი სამუშაო. ხო და აი ჩვენს ყოფაში ასე იყო, რომ თქვათ ესენი ერთმანეთში ნაკლებად ირეოდნენ მაღალი კლასი, დაბალი კლასი და ის დაწყებითისაა, რაღაც ასეთი იყო. ის მაღალი კლასის მათემატიკის მასწავლებელი არის დაწყებით. არა და შინაარსით დაწყებითებში ვარსკვლავები უნდა ასწავლიდნენ. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ იქ გაცილებით მეტია. კიდე მეორე იყო, რომელიც ახლა აღარ მახსოვს, მასა დაკავშირებით მინდოდა კიდე კომენტარი გამეკეთებინა. ერთი სიტყვით, ვთქვათ, კვლევები, ხო, შიდა სასკოლო კვლევები შედეგებზე. რა ვთქვათ, ვინ ზომავს შედეგს? დღეს სკოლაში შედეგი არ იზომება. დღეს არსებობს ჩამონათვალი, აი თემატიკის და შესაბამისად კონკრეტული ტექსტი რა კონკრეტულ შედეგზე გადის, ამას არავინ არ ადგენს. ეს არის უბედურება. ამიტომ ნახეთ ჩვენ უმაღლესი სკოლის მასწავლებლებმა ავად თუ კარგად რაღაც ეტაპები გავიარეთ, ის ტერმინების დონეზე ბევრმა, ის მაინც იცის რომ მიზანი უნდა გადიოდეს შედეგზე, შედეგს ვერ გაწერ, თუ თქვა მიზანი არ გაქვს და შესაბამისად არსებითი ბმა უნდა იყოს მიზნებსა და შედეგებს შორის. დღეს ეხა კონკრეტული ტექსტი, რომელიც ისწავლება და რომელსაც ჩემი შვილის შემთხვევაში იყო, ინტერესი გამიჩნდა, ვთქვათ, რომ აი რა შედეგზე უნდა გავიდეს იდეაში მასწავლებელი. რაღაც ტექსტი კონკრეტულ საგანში და ერთად ვიმეცადინეთ, ყოველ შემთხვევაში შევეცადე რაღაც ამეხსნა, მაგრამ ტექსტი, აი როდონაიეს სახელმწიფო სიკეთის არ იყოს აბსოლუტურად არ ვიცი რა ტექსტი, ნუ რაღაც გაუგებარი ტექსტი. მე ყოველ შემთხვევაში ვერ გავიგე რა შედეგს შეიძლება უზრუნველყოფდეს ის კონკრეტული ტექსტი. და ცირე ექსპერიმენტი, ზუსტად მეორე დღეს საღამოს, ხო, წინ დღით ჩვენ ვიმეცადინეთ, წავიდა თედო სკოლაში, დაბრუნდა სკოლიდან, ბედნიერი. მეორე დღეს საღამოს კითხვები მაქვს აი იმ ტექსტიდან. თუმცა კითხვები პირდაპირი არა, ტრანსფერული ვთქვათ. არანაირი შედეგი. ესე იგი თავის დროზე დიახ, ანუ თავის დროზე როგორც ჩანს არც მასწავლებელმა ვთქვათ არ გაითვალისწინა აი ტექსტის სწავლების მიზანი, მას არ ქონდა ვთქვათ გაწერილი რა შედეგი შეიძლება ქონდეს ამ ტექსტის დასწავლით, იმიტომ რომ დასწავლა იყო და დასწავლა კი აღარ იყო, იმდენად რთული ტექსტი იყო, რომ დაზეპირება უფრო იყო ხა. თვითონ ვერ გაიაზრა ეს, მე მეჩავერიე რაღაც ნაწილში ვთქვათ გააზრების ნაწილში დავეხმაროთ, ხო, რომ ვთქვათ გაიაზროს და ისე. აბსოლუტური უმრავლესობა ტექსტებისა არა გასააზრებელია, არამედ რაღაც დასაზეპირებელია და დასაბრუნებელია, როცა სკოლაში დაბრუნდება მეორე დღეს და დაუდოს მასწავლებელს მაგიდაზე. ეხლა აქ მოსწავლე ვერ იმუშავებს, აქ მასწავლებელი უნდა აქტიურობდეს. მოკლედ კომპლექსური პრობლემა. სერიოზული და ნახეთ კიდე მთავარი პრობლემა რა არის? სასკოლო საზოგადოება, ჩვენ წეგა თქვი, რომ ნაკლებად კოოპერირებს მშობლებთან. იმიტომ რომ მასწავლებელს ყოველთვის პროტესტი უჩნდება, როცა მშობელი, ვთქვათ, დიდ რაღაც მნიშვნელოვან დოზით შედის, ვთქვათ, ამ სასწავლო პროცესში. ხა ვერ ასწავლი. ხო, გასაგებია, მაგრამ შეიძლება რაღაც ჩემი წარმოდგენა გაგიზიარო, ვთქვათ, კონკრეტულ სწავლებასთან, თემატიკასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. უამრავი ესეთი საკითხი პრობლემად გასდღის ეს რიგში, ხო? ეს თანამშრომლობა არაა მშობელსა და სკოლას შორის. დღეს არაა ეს თანამშრომლობა. არც ერთ სკოლაში ეს ასე არაა. ხა, კრებაზე სიარული თუ რა ქვია ამას. კრებები ტარდება. დიახ, ეს ტარდება და ამ კრებაზე სიარულეს კოოპერირება არაა დამეთანხმება. თუმცა არ იძლევა იმ შედეგს, სავსებით და კრებებზე რას აკეთებენ? კრებაზე აკადემიურ მოსწრებაზე გესაუბრებიან, ძლიერ მხარეზე, ვთქვათ, სად არის კარგი, სად არის ცუდი და ეს რაღაცებთან ინდივიდუალურად არა, ხო, ინდივიდუალური გასაუბრებაა ეს მშობელთან, მაგრამ ის არაა, რაც რეალურად სკოლას სჭირდება, რაც რეალურად მოსწავლეს სჭირდება, დავანებოთ თავი მშობელს. აი, მოსწავლეს რასაც სჭირდება. პრობლემები გვაქვს, რა თქმა უნდა, გეთახმები, რასაც ცოტა კომპლექსური გააზრებაც უნდა. აი, ნახეთ და ეხლა სხვაობა თუ ეს, ვთქვათ, უნივერსიტეტსა და სკოლას შორის, ნახეთ. აი, სად ჩნდება. აი, აქ, იმიტომ რომ ის ბავშვი, ვთქვათ,
დაწყებითი საფეხურიდან შემდეგ გადადის მაღალ კლასებში, ვთქვათ, იქ იგივე გრძელდება. შემდეგ, ვთქვათ, რეპეტიტორთან მიდის, რეპეტიტორი გადარბენით აი ამ ტექსტებს თავიდან ბოლომდე ისევ, შემდეგ აუდიტორიაში შემოდის სტუდენტი და რომელსაც უჭირს, ვთქვათ, გაიაზროს კოხტასთაბას შეთქმულება. და ეს სასვენი ნიშნების წერა რომ მასობრივად, ანუ სასვენი ნიშანს ვერ სვამს სტუდენტი, ვერც ერთი, საუკეთესო ბავშვებიც კი რა ჯანდაბა გჭირს. აი შეუძლებელია ტექსტების წაკითხვა, ისე ვიტანჯები. მე სადღაც ვნახე ის ყოფილა, რომელიღაცა ფსიქოლოგთა კონგრესზე ჰქონდათ განხილული ეგ თემა, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ენობრივ შეცდომებზე ფიზიოლოგიურად რეაგირებენ და ეთყობა ეს ადამიანები ისე ვიტანჯები. რას მერჩით მე ვთხარი ესე. აი გიდა დაგიჩეხი ვარ და გიდა ის ტექსტი წამიკითხავს სასვენი ნიშნების გარეშე. აი ამას როგორ მე ვფიქრობ ეს სასვენი ნიშნები უფრო გაჯეტების გავლენებია, იმიტომ რომ როგორც წესი იქ საკმაოდ სწრაფად აი ამას ძალიან კარგად აკეთებენ. იმიტომ კრებენ სწრაფად და მე მთელი ის ვჭირდება დრო რატო ვერ კრება ასე სწრაფად და თურმე წერტილმძიმეს რო სვამ ამით. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში შეთად ტვინის ორივე ნახევარსფერო მუშაობს როგორც ჩანს და იქ მორალიც არის, ტექსტიც არის, სინტაქსიც არის, ყველაფერი არის და იმათთან მხოლოდ ესა მექანიკური და როგორც ჩანს ეს გადმოდის პირდაპირ, რა ქვია. ხო, მაგრამ როცა ხელით წერი, ხო, ის არის და ზოგი როგორ აკეთებს ბავშვი, იცით? დაწერს სტუდენტი მყავს ხედველობაში, დაწერს და მერე ჩამოუვლის სასვენი ნიშნებით. ეს თუ რეფლექსიაში არა გაქრო, იმ წუთასვე, როცა წერი მწუთსვე თუ სასვენი ნიშნები არ დასვი, ახლა მერე სასვენი ნიშნავს როგორ დასვი. რეფლექსიას ლალე წვრთნა უნდა. კიდე ერთხელ ვამბობ და წვრთნა სხვა ტიპის სამუშაოები, რომელიც სამწუხაროდ არ სრულდება სკოლაში და რა გინდა ჩვენ თვითონ თქვით ზეგანახავთ რომ 45 წუთში ცოტა შეუძლებელიაო, მაგრამ მე ვფიქრობ არსებობს აუცილებელი მინიმუმი. ყველაფერს და მარტო წერა და კითხვა რო ვასწავლოთ მთელი 10 წელი. მეტი არაფერი. ხო, ეხლა მასწავლებელი გვეტყვის რომ წერასაც ვასწავლით, კითხვასაც ვასწავლით და ლიტერატურასაც ვასწავლით. ამიტომ ერთი ადრე მქონდა რაღაცა ტელევიზიო ინტერვიუ და კარგად მახსოვს მაშინ ცოტა კრიტიკულად ვთქვია იმ ტრენინგებთან დაკავშირებით, მასწავლებლების ტრენინგებთან დაკავშირებით ქართცეცხლში გამატარეს და ვცდილობ პრობლემაზე ვილაპარაკო და არა პერსონებზე, ხო, აი ზოგადად რა პრობლემაც დგას. აი მე ხო წეგან დაწყებით საფეხურებზე ლაპარაკობდი, ნახე რა პრობლემაა კიდევ. აი ბავშვი რომელიც სწრაფად კითხულობს და ბავშვი რომელიც ნელა კითხულობს, ხო? პრობლემა რა არის? ახლა რაც დაჭერილი ძალიან ნელა კითხულობს. ნერე რა რომ ნელა კითხულობს? ჩვენ ხო ვიცით რომ არსებობს ადამიანის ტიპები. რატომ უნდა იყოს, თქვათ, ამ ტიპის ადამიანისთვის, რომელიც ნელა კითხულობს, ნელა კითხვა პრობლემა. ოჯახში ორი შვილი მყავს. ერთმანეთისგან არსებითად განსხვავდებიან. უფროსი, რომელიც ძალიან შენელებულია, რაღაც ნელა გამოდის ყველაფერი და პატარა ეს დაძმა და პატარა, რომელიც ძალიან ხარტია. ან ორი სხვადასხვა ტიპაჟია. და მე მაქვს მეთოდოლოგია შემუშავებული. არ თქვა ხა დაჩქარების. კი. ტექნოლოგია მაქვს. კი, დავტესტე და ისეთი საინტერესო რაღაცა გამოდის. თან რა არის, იცი, ვერ ვლაპარაკობ ხმამ ახლა. იმიტომ რომ აი რომ გააკეთო აი before და after, ხო, ნუ მანამდე და შემდეგ, ხო? მაშინ უნდა ჩაწერო და ცოტა არაეთიკურია ხამას ვერ გამოვაჭენებ ბავშვს, ანუ როგორ კითხულობდა და ამ პროექტის მერე როგორ კითხულობს, მაგრამ მშობელი ხდება. შეცდომით კითხოს არ ვიძახი მე. ნელი კითხვა და სწრაფეს გეუბნებით კითხვის. კარგი, რას გვაზადებს სწრაფი? ორ რამეს აძლევს, ერთი რომ ტვინის ნახევარსფეროები მუშაობს, რომ სწრაფად სინთეზირებს სიმბოლოებს, ანუ ნიშნებზე სწრაფ ორი დონე აქვს რა ამას. ერთი არის რომ ეს ნიშნები ამოიკითხოს სწრაფად, ეს ერთი ლეველია და მეორე არის, როცა უკვე შინაარსეგადი ხარ. ხო, ეს ორი სხვადასხვა. მეორე ჩემთვის მნიშვნელოვანია. ხო, მაგრამ პირველთან მიბმულია. მე მაგალითად ვყავდა, ვთქვათ, მოსწავლე, რომელიც სწრაფად კითხულობდა, მაგრამ ვერ იაზრებდა რას კითხულობდა. რაღაც მანქანასავეთ იყო. ხო, მაგრამ უსწრაფესად თუ არ კითხულობს კარგად და მოკითხვის პრობლემა თუ აქვს, იმას ცოტა გაგების პრობლემა. კი, ეს არა, ეს სულ სხვა პრობლემა, როცა ვერ კითხულობს და უჭირს რაღაც. ეს სხვა, მაგრამ არის თუცა ნელა კითხულობს და თუ თქვა გააზრებს. ფსიქოტიპი არის უბრალოდ. ხო, ეგა, ამას ფსიქოტიპს ვიძახი მე. არის ადამიანები, რომლებიც ნელა კითხულობს შვიდად, ვერ აჩქარებ ჩემს უფროს. ის ნელა უნდა იკითხოს და შენ უნდა მიყვე, აზრი არა აქვს. კითხულობს. ნუ ახლა პრობლემა არ აქვს სხვა.
ვთქვათ, ხმოვანი მოანაცვლოს, ამბგერა მოანაცვლოს. ესენი არა, მაგრამ ის ტიპაჟია. ამიტომ ნახე, ყველაფერი ეს იმდენად კომპლექსურია, რომ ამ ყველაფერს სკოლაში ადეკვატურად უნდა რეაგირებდნენ, მეთქი ამის თქმა მინდოდა. რაც რა თქმა უნდა, ბევრ შემთხვევაში არ გვხდება და საერთოდ მგონია, რომ ეს დიდი სკოლები საერთოდ არ არის მომავლის სკოლები. თანდათან ალბათ გადავალთ ამ მცირე ზომის საოჯახო ტიპის სკოლებზე. იმიტომ რომ წარმოიდგინე 2000 კაცში როგორ უნდა რა ვინ უნდა გაზარდო 2000 კაცში. კაცი ჭამიავერთ ხარ? რთულია კი ეს პრობლემაა. შეუძლებელია 2000 და თუ გნებავთ 1000-იანი სკოლები, ეს არის წარმოუდგენელი, ანჯერ სამართავად როგორი არის მე. და იმიტომ არის უკვე ამ ხელა მასაში ინდივიდუალიზმი იკარგება. მასწავლებელს ვეღარ რჩება ენერგია და დრო იმისთვის, რომ ერთი მასწავლებელია. მე ხა მაგალითად ჩემი იდეა რა არის, იცით? აი მენტორი მასწავლებელი როცა არის, ხო? ალბათ თუ ოდესმე და ვფიქრობ ამაზე, რომ შეიძლება რომ პედაგოგიკის ფაკულტეტიც გავაკეთო იდეის დონეზე და მინდა ეს სისტემა ჩავდო, რომ მენტორი მასწავლებელი ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდას ზრდის. ხო, ჩვენთან მენტორი უბრალოდ სტატუსია, რომელიც ხელფასს განსაზღვრავს და მეტი არაფერი. მასწავლებელთან უნდა მუშაობდეს გუნდი სტუდენტების. და ეს სტუდენტები გარდა იმისა, რომ თეორიულად უნივერსიტეტში სწავლობენ, იმათ პრაქტიკა უნდა გქონდეს და იმ მთელი თავისი სწავლების, მთელი 5 წლიანი თუ რამდენი წლიანი სწავლებაც არის, მთელი ამ სწავლების მანძილზე ისინი ბავშვს და სკოლას არ უნდა ცილდებოდნენ, იქ უნდა იყვნენ, ისულისკვეთება უნდა ნახონ, ის რითი სუნთქავენ ეს ბავშვები და მასწავლებელს უნდა ეხმარებოდნენ, ან კონსულტირებას უნდა უწევდნენ ამ მასწავლებელს და ასეთ პირობებში მენტორიც თავის ფუნქციაში ასრულებს და ადამიანიც გაიზრდება, როგორც სპეციალისტი და როგორც პროფესიონალი და რაღაცა თავის დასკვნებს გააკეთებს, ხო? ფაქტობრივად ეს ბავშვები მე სტუდენტები, როდესაც კი გადიან სასწავლო პრაქტიკას, მაგრამ ეს სასწავლო პრაქტიკა ხო ის არ არის, რომ რაღაცა მასწავლებლური უნარები განუვითარდეს. მასწავლებლის უნარებს ვერ ავითარებს სასწავლო პრაქტიკა. ეს არის უბრალოდ გაცნობის დონეზე, რომ რა ხდება სასკოლო ცხოვრებაში. კი, ამას აკეთებს, მაგრამ ამის იქეთ ვერ მიდის. ძალიან ბევრი რამე არის გასაკეთებელი, ანუ რომ ჩამოყვი არა, თითქმის ვერცად რგოლს ვერ ნახავ, რომ სადაც პრობლემა არ იყოს. ახლა მოდი ის უნდა გავიაროთ ჩვენ, რომ აი ეს ადამიანი, ეს ბავშვი, რომელმაც სკოლა დაამთავრა ასეთ პირობებში, ხო, ხდება უნივერსიტეტში. აი მე რა ხდება? ხო, აქ უკვე სხვა პრობლემა ეწყება მას. აი ჩემი დაკვირვებით რაც ვთქვა, ხო? აი ნახე მენტალობა, სკოლის მენტალობა და საუნივერსიტეტო მენტალობა. მოტყუება რა გამოგაპაროს რა ება. კარგი თანამშრომლობა სტუდენტებს. ხო, კარგი თანამშრომლობა. პირველი წელი როგორც წესი ესაა, სკოლის მენტალობას ვეძახი მე და როგორც წესი პირველ კურსს პატიობ ხოლმე ზემოთ არ პატიობ, იმიტომ რომ აი ესა აქვთ, შემდეგ უკვე იწყება ადაპტაცია და შემდეგ სადღაც მესამე მეოთხე კურსზე იდეაში უნდა გამოყვეს, მაგრამ იქ სხვა პრობლემაა. სამსახური იშოვა, იპოვა, იმან უნდა იმუშაოს და უნივერსიტეტმა ესეც უნდა გაიგოს, გაგებით მოეკიდოს ამას, მეორე კომპონენტსაც სადღაც იქ მესამე კომპონენტშიც ხელი უნდა შეუწყოს. ამიტომ თქვა ეს განსაკუთრებული კრიტიკა საუნივერსიტეტო განათლების მიმართ, თუმცა ჩნდება ხოლმე ყოველთვის ვცდილობ რომ ეს პოზიცია დავიცვა, უნივერსიტეტი ცდილობს ყოველ შემთხვევაში. ნუ არის იქაც გვაქვს ძალიან ბევრი ობიექტური პრობლემებიც არის და სუბიექტური. ობიექტური და სუბიექტური ფაქტორები, რომელიც ზემოქმედებს ყველაფერ ამაზე, მაგრამ რახან ვთქვათ, უნივერსიტეტელები ვართ მაინც. საერთოდ რაზე მაქვს იცი სულ პრეტენზია, რას ვერ ვაღწევ, რომ მინდა რომ ჩემი სტუდენტთა და გნევას მოსწავლესთან ურთიერთობა მთლიანად იყოს აგებული ნდობაზე. ან ჩვენ გვაქვს როგორი სისტემა გვაქვს, ხო, შეფასებითი ჩვენ ხო ნდობას არ უცხადებთ სტუდენტს, არა? ფაქტობრივად როცა არის ქულა, როცა იწერება, რაღაც მაქსიმალური ქულა ხო არის 100 და შენ უყურებ, რომ რა მიქარა, იმან რომ ჩამოაკლო, ხო? სისტემა არის ასეთი, ანუ რაღაცაში უნდა დაიჭირო ისეთში, რის გამოც შეფასებას აკლებ, ხო? ამ დროს პირიქით უნდა იყოს, რომ რაღაცა თამასა უნდა ავიღოთ, რომ პირიქით იქეთ უნდა გააკეთო რაღაც შემხვედრი ნაბიჯები, რომ თვითონ დაინახოს, რომ ეხმარები. და თუ კი ამას შენიშნავს ზოგიერთი
როცა თუ დაინახა ესა იმ დონეზე შეიძლება რომ რაღაცა სითავხედემდე მიდია და სულელი გონიყარ. თუ კი ეს დაიჭირა, რომ აი მისკენ იხრებიან რაღაც. ან კიდე მეორე ამბავი არის, რომ ძალიან ბოროტად სარგებლობენ მე ამ იმითი ამ შენი ნდობით და საერთოდ არაფერს არ აკეთებენ და რაღაც. ასეთ გაჭირვებაში. ამას ვეძახით ესკულინგს ამ პროცესს, რომ აი როგორ შეიძლება გამოიყვანო იმ სკოლის სტერეოტიპიდან, რომ როგორ უნდა გამოიყვანო, როცა, რა ვიცი, 12 წელი ეს ბავშვები არიან ციხეში. ხო, აი ეს არ რთული, მე ამიტომ ვიძახი ამას, რომ საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ სკოლა უნდა აჩვევდეს ზოგადად, ხომ რაღაც ძალიან ბევრ უნარს სკოლა უნდა უვითარებდეს მას და შესაბამისად შემდეგ უნდა მოდოს, მან ზუსტად უნდა იცოდეს, სად მოდის და რისთვის მოდის. სტუდენტი არ გეუბნება ასეთ რამეს, აი ხო დაგიწერე ისაო. ხო, რა თქმა უნდა. დავალება ხო დაგიწერეო. ისიც ბევრჯერ აქვს, რა თქმა უნდა, რამდენი დავწერე, ის რაოდენობა. აი, რამდენი დავწერე. ნუ გასაგებია ბევრი გაქვს ნაწერი, მაგრამ რა გაქვს ნაწერი ეს ხომ სხვა არა? ჯობდა ამიტომ მე ვითხოვ კატეგორიულად, რომ მოკლედ ორი წინადადებით დაწერეთ არ შემეძლია იმელის სულელის კითხვა ერთად თქოდა. მეც მუდმივად უმეორებ აზროვნებს ის, ვინც ხარტად გადმოსცემს. იქ ბევრს წერთ, ბევრ შეცდომას უშვებ. რთულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, რაც მე მგონი ინდივიდუალური შემთხვევები გვაქვს, როცა მასწავლებელი სკოლაში, ლექტორი უნივერსიტეტში ახერხებს მაინც რაღაცა გააკეთოს, არ მინდა ეხლა ძალიან ისეთ. მაგრამ ეს არის არა სისტემის დამსახურება, არამედ პიროვნების ინდივიდის დამსახურება და ესეთ კიდევ ჯერ რომ არ მინდა რომ ძალიან ნეგატიური რაღაც კონტექსტით დავასრულოთ, რომ იმედ გადაწურულები რომ ვიყოთ. არა, გვაქვს არის შემთხვევები, როდესაც თქვა ნათელი წერტილები სკოლაშიც, უნივერსიტეტშიც, იმ ახალგაზრდებშიც და ეს ნათელი წერტილები მშობლების დამსახურებაა და არა სისტემის, ეს უნდა ვთქვათ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. შესაძლებელია საერთოდ იმ ახალგაზრდებისაც, რომლებიც თვითგანვითარებით რაღაც ცდილობენ თვითონ დაისწავლონ აიღონ თვითგანვითარების мотиваცია ხო კუჭის სეციდან არ დაიხერხება. ახლა კიდე ამის თქმა მინდა ლალი და არ მინდა სკოლას აკლია ძალიან ბევრი არაფორმალური განათლებიდან. ის რაც სასკოლო განათლებას სცდება, ის რომ შევიდეს სკოლაში. თითქოს და არასასკოლოა. მაგრამ სინამდვილეში ცხოვრების ელემენტები დიახ, არსებითად მნიშვნელოვანი რომ და ძალიან ბევრი ასეთი ფაქტორი არის, ან ძალიან ბევრი ასეთი ელემენტია, რომელიც სკოლაში უნდა რომელზე მუშაობას თქვა, აი სკოლაში უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ იქ ყველაზე კარგი გარემოა საიმისოთ, რომ თქვა ასეთი რაღაცები დაიგეგმოს, განხორციელდეს, ბოლო-ბოლო მეგობარი ისწავლოს ადამიანმა, რაღაცა პიროვნული რაღაცა ფსიქოემოციურ განვითარებაზე რო გახვიდე, ხო? მოდი რაღაცა ორი სიტყვა ვთქვათ გამოსავალსაც, თორე დავემსგავსეთ ინტელექტუალურ მოტირლებს. ხო, რაღაცა მეც რომ დავფიქრდი ძალიან წავედი. რაღაცა გამოსავალი თქვი, თორე გამისკდება გული. გამოსავალის მე ვფიქრობ მე ყოველ შემთხვევაში გამოსავალს ხედავ თავისუფალ ახალგაზრდებში მომავალ თაობაში, რომელიც თავისუფალ დამოუკიდებელ ქვეყანაში დაიბადნენ, ყოველგვარი სტერეოტიპების გარეშე, ისინი სხვა მენტალობით არიან, ხო, დღეს და კი, მაგრამ რომ გამოგზარდეთ აგერ კომკავშირები. შენ რაც არ უნდა გაზარდო, არა, თქვა რაც არ უნდა გამოზარდო, სადღაც რაღაც ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ ისინი მაინც პოულობენ სწორ გზას, ეს ერთი და მეორე ღმერთმა დაგვიფარს, რომ ყველა კომკავშირელი იყოს ახლა. ხას ნუ გადავუსვამთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი ახალგაზრდაც იზრდება, ხო? გარღვევა გასაკეთებელი. ასეთი ვთქვათ, რეცეპტი, ვთქვათ, აი გამოსავალი, რომ რაში შეიძლება იყოს, ისევ და ისევ სახელმწიფო დამოკიდებული, ანუ სახელმწიფომ უფრო მეტი უნდა იზრუნოს. მოიცა, სტოპ. სახელმწიფოს ზრუნვა რა არის, ხო იცი? რომ არა დაანებოს თავი. ეს ცუდია. სკოლას და დაანებოს თავი უნივერსიტეტს, ნუ არეგულირებს. ერთი მითხარი, ერთი რომელიმე ჭკვიანური კანონი, რომელიც იცის განმარტებლებს. ვერ გეტყვი მე ასეთ კანონს და ვერც იმ სასწავლო გეგმებს და ვერც იმ გრიფირებულ სახელმძღვანელოებს, სამწუხაროდ აქ ან არ მაქვს ამ ნაწილში ჩახედილი, ან შესაბამისი კომპეტენცია, ამიტომ მე ვერ ვილაპარაკებ.
უბრალოდ მე ვცდილობ ავხსნა, რომ სახელმწიფო უნდა შეუწყოს ხელი განვითარებას ამ ნაწილში. ნახეთ, განვითარებას მაშინ შეუწყობს ხელს თუ დაანებებს თავს და თავისუფლებას მიცემს ამ ხო, აი მე კი ბატონო, გაუზარდოს თავისუფლება, მისცეს მათ საშუალება, რომ ვთქვათ, რაღაც შეცვალონ, განავითარონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენი აიდის სახელმწიფოსთვის ხო კონტროლის მექანიზმი საჭიროა, თორემ გარწმუნებ 30 კაციანი ჯგუფი 50 კაციავა. კლასებში. ანუ რაღაც დოზით აუცილებელია არსებობდეს სახელმწიფოს, მაგრამ თავისუფლების ხარისხი კი ბატონო, ჭირდება სკოლასაც ჭირდება და უნივერსიტეტსაც ჭირდება. რაც უფრო მეტი იქნება თავისუფლების ხარისხი სკოლაში. და ყველა პოზიცია უნდა იყოს რეალურად არჩევითი. სკოლის დირექტორებიდან მოყოლებული მასწავლებლებით და ძალიან გააჯანსაღებს სისტემას. გიდასტურებთ. ჩვენი პოდკასტის ფინალური შეკითხვა ასეთია, სტანდარტი გვაქვს. ლალისთან ყავაზე ხო ქვია? ხო. ყავასთან რო საუბრობ, ხო და გავიწყდა კამერების არსებობა, ხო? კი. რა სიტყოდი ყავაზე? რა არის შენთვის ყავა? ყავა? ეხლა რო გითხრა რომ იდენტობაა თქო რაღაც ბათუმელი. ჩემთვის არის რაღაც ისეთი მარკერი იდენტობის, იმიტომ რომ მე თუ ყავას ვარ, მე ამ ქალაქის ნაწილი ვარ, კი ბატონო. როგორ არის? ძალიან კარგი. მე ვსვამ ყავას, მაშასა და მე ბათუმელი ვარ. თანაც საკმაოდ ბევრ ყავას ვსვამ, მინდა გითხრა და ყველაზე ბედნიერ სწორედ მაშინ როცა ყავას ვსვამ. და ეს ყავის მარო იმას იწვევს მერე რაღაც თავისუფლების დიდ ხარისხს და თავისუფლების დიდი ხარისხი რო არ მოწოს ხელისუფლებას, მაგას რას უშვები? ჩემი საზრუნავია? მე ეს არ მაღელს. თავარი არის მე ვიგრძნო ჩემში თავისუფლების ხარისხი. ეხლა მეც იმ კატეგორიის ადამიანს ვეკუთვნი, რომელიც იმითო იხვიცებს, რომ ყავა უნდა დავლის. ყავით დაიწყოს დღე. ისა მაქვს мотиваცია მაქვს ადგომის. კი ბატონო. რომ ვიცი რომ ყავა უნდა დავლის. დილიდანვე ყავა განსაკუთრებულია ჩემ ცხოვრებაში, განსაკუთრებული ადგილი. და ძალიან უხდება განათლების პროცესსაც ყავა. ძალიან. ეხლა სიამოვნებს მოსწავლეები რომ სტუდენტები რომ შემოდიან ყავით და ისე. მეც დავდივარ ლექციაზე ყავით. კი ბატონო, მეც ვფიქრი რომ ცნობილი ვარ ჩემი ყავით სიარულით ლექციებზე. ხო, ნუ მე ყოველთვის ეს ბათუმურ ყავას ვამჯობინებ ხოლმე. ხსნად ყავის დიდად არა, მაგრამ ესეც ჩემთვის განსაკუთრებულად რაღაც ცხოვრების ნაწილია ერთს. კი. მიყვარს და ვთვლი რომ ესეც ჩვენი არაფორმალური განათლების ის არის რაღაცა სფეროა. ყავასთან აპირდაპირ კავშირში. უფრო მეტად გათავისუფლებს მოთაშურს. კი. მაგიტომაც ხსნია ლალისთან ყავა. ხსნის ბარიერებს, გაძლევს საშუალებას ილაპარაკო. ძალიან მომეწონა შენთან ჩემოლალი. კარგია. დიდი მადლობა. მიხარია რომ ქალაქს ემსახურები, მიხარია რომ აი ამ ახალგაზრდებს ემსახურები. წეგავ თქვი და გამიორდები, რა კი ვთქვათ, სკოლა ვერ უზრუნველყოფს, ვთქვათ, აი ამ არაფორმალური განათლების ელემენტებს. კარგი რომ ქალაქში არის სივრცეები, ბევრი არა, მაგრამ არის, რაც არის, ხო, რაც გვაქვს, ვთქვათ, 1-2 ვიცი, რაც ჩემს ირგვლივაა და მიხარია რომ ამ სივრცეებს კარგი ხალხი ხელმძღვანელობს განათლებული ჭკვიანი, ესეთი თავისუფალი. ხო. ექსპერიმენტატორები რაც თავარია. ძალიან საინტერესო არის ეს ექსპერიმენტები, რაც აქ ხდება. მე თვითონ პროცესი მსიამოვნებს ძალიან და ეგ მაძლევს ძალას და ენერგიას. დიდი მადლობა. ეს იყო პოდკასტი ლალისთან ყავაზე. დღეს ჩემი სტუმარი იყო ირაკლი გორგილაძე და დარწმუნებული ვარ, კითხვები უფრო მეტი გაგიჩნდებოდათ ვიდრე პასუხები, მაგრამ პრინციპში ეს მოსალოდნელიც იყო. დაგემშვიდობებით ამ ნოტაზე. კარგად, მეც დაგემშვიდობები შენს მაყურებელს, უბრალოდ კიდევ ერთხელ შევნიშნო, რომ ყველაფერი საწყენად არა, ჩვენ შევეცადეთ პრობლემების იდენტიფიცირება.